გაიმარჯობა, ეს კობაა, ეს კი ილიკო. კობას გოგო და ბიჭი ჰყავს, ილიკოს კი ბიჭი და გოგო. რა არის მათში საერთო? ორივეს უყვარს თავისი ოჯახი. ორივე მოუდრეკელი მშრომელია. კობაც და ილიკოც ზრუნავენ თავიანთ მოსავალზე. და ორივეს მოსავალს ემუქრება ავდარი. რა განსხვავებაა კობას და ილიკოს შორის? კობამ ჭკუა იხმარა და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში იაფად დააზღვია თავისი მოსავალი. ილიკომ კი არა. კობამ სრულად აანაზღაურა სტიქიით მიყენებული ზარალი. ილია კი იმედია შემდეგ მოსავალს მაინც დააზღვევს. მოატყუე ავდარი და დააზღვიე შენი მოსავალი.